გამარჯობა BMG-ს გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფეკა ბაციკაძე გაუძღვება. 2022 წლის დეკემბერში საქართველოს ეკონომიკა 11%-ით გაიზარდა, ხოლო შარშან წლიურად 10.1%-ით, რომელმა სექტორებმა განაპირობა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარ გელანტია მოგვიყვება მეც, ის ესწრებოდა გოგიტა თოდრაძის პრესკონფერენციას. თელარა, მოგესალმები გიგო. Salamu Beka, diah, uke zedizet, meore celia, guaxo ornișna economicului zrda, orieta zoutste erzaus condat na hevari procenti, irtertim tavari factori, ratkma unda, orieta zoutstel, zaketili economica, ecomașina, nu zambari se efectiro, gorc, hširad movih senievdit, orieta zoutste oricelis, magali economicului zrdi, smizezev šoriskim, telitulis, gamma lubași, arerti autoritetului organizației, izgantu analitico, siskangu esmoda, ruset ucraini somi, rogorc, da debiti șoc, isakartolus economicis tuis, da boosteris efecti moklet. Sakstatis aghmasrulebeli direktori shepasebit dekembris 11%-ian zrdashi da jamurat shemdeg uke ornishna zrda saidanats miwiget nishnolovani tsvlili sheitana randomime dargma sadats zrdis mizezebi dghevandel preskonferentsiaze gogita todradzem detalurad akhsna. Shelablobi sektorshi zda zirtade dakavshirebuli iqo rogor satskhorebeli ise ara satskhorebeli shenoba nagebobebis შენებლობასთან, ასევე სამოქალაქო შენებლობასთან, როგორც გზების, ავტობანების, ხიდების და გვირაბების შენებლობა. რაც შეეხება დამამუშავებელი მრეწველობის სექტორს, ამ შემთხვევაში ის ძირითადად დაკავშირებულია მეტალურგიულ მრეწველობასთან, ასევე მინერალური სასუქების და ფარმაცევტული პროდუქციის წარმოების მოცულობის ზრდასთან. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო საპირთო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, ასევე საგარეო ვაჭრობაში მიმდინარე მოვლენების პარალელურად გაიზარდა ტვირთის სატრანსპორტო დამუშავების და დასაწყობების მაჩვენებელი. Რაც შეეხება საფინანსო და საგაზრო საქმიანობის სექტორს, აქ ზრდა ძირითადად დაგეშვებულია კომერციული ბანკების როგორც საპროცენტო, ისე არასაპროცენტო შემოსავლების ზრდასთან. ვაჭრობის სექტორში ზრდა დაკავშირებული იყო ძირითადად სუბუქი ავტომობილების ვაჭრობის მოცულობის ზრდასთან. Zrdis tendenciები შეინიშნებოდა ასევე სასტუმროებისა და რესტორნების სექტორშიც, რაზეც ძირითადად გავლენა მოახდინა საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის და დაახლოებით 500-5000 ვიზიტი განხორციელდა დეკემბერში და აღნიშნული მაჩვენებელი 3.1%-ჯერ აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მონაცემებს. Რაც შეეხება სექტორებს, სადაც კლების ტენდენცია დაფიქსირდა დეკემბერში, ესენია უძრავქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების და ელექტროენერგიის დარგების აქსტატის მიხედვით. დღევანდელი პრესკონფერენციის შემდეგ გოგიტა თოდრაძეს ჩვენ ასევე ვკითხეთ, რას უპასუხებდა საქსტატი მათ, ვისაც ეჭვიეპარება ხოლმე საქსტატის მონაცემების სიზუსტეში და ინსტიტუტის დამოუკიდებლობაში. Gogita Todradzis თქმით, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მეთოდოლოგია საერთაშორისო სტანდარტებს ეფუძნება და მონაცემები მათ ჰაერიდან არ მოაქვთ. Იმ ადამიანებს, ნებისმიერ მომხმარებელს, რომელსაც აქვს გარკვეული ეჭვიანების საფუძველი, ჩვენ შეგვიძლია უპასუხოთ ჩვენს მიერ გამოყენებული მეთოდოლოგიით და მაჩვენებელთა ცვალებადობის მიზეზებით. ნებისმიერ მაჩვენებელს, ნებისმიერ ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ ვაქვეყნებ და ვასაჯაროებ საზოგადოებაში, აქვს გარკვეული საფუძველი. ეს ციფრები ჰაერიდან არ მოდის, ამ ციფრების უკან დგას რამდენიმე ასეული სტატისტიკოსის მიერ რამდენიმე თვის განმავლობაში შეგროვებული მონაცემები, რომლის ფარგლებში ჩვენ 10.000-ობით შინამეურნეობას და 10.000-ობით ეკონომიკურ სუბიექტს ვიკლებ. ზედიზედ ორი წელი ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წევრები ალბათ ხის განმავლობაში გავრცელებენ კიდეც კომენტარებს. ცნობისთვის წელს მთავრობა 5%-იან ზრდას ელის, 4.5%-ის ფარგლებში მერყეობს ასევე სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივი ანალიტიკური ორგანიზაციის პროგნოზით. მაგალითად, ბოლო უახლესი იყო სარეიტინგო სააგენტო ფიჩი, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ ზრდას მიმდინარე წელს 4.5%-ამდე ვარაუდობს, რისი მიზეზი ფიჩის ანალიტიკოსების შეფასებით რუსეთიდან ფინანსური ნაკადების თანდათან შემცირება იქნება, ასევე სააგენტოს პროგნოზით შესუსტდება საგარეო მოთხოვნა. ბექა,
Mătlăba, este la regiul anti-economic, mă țin din repis economicul is disprem, mă țin din gagoț, nu gana, nu gada, ce mai scăd to sectorii specificului, sa mușau adgile, bișau manatualis gazer, da spua, vid host, și romis inspecția și chiar niște amenom, eurodirectivit, gatuali ține buli norme, bi, arșe, iți leba, da, businessei, business matanam și omle, bicuira și ormotizat, unda mușau. Am asta și romis codexis, RTT autorii, Dimitri Chitișvili, specificului sa mușau adgile, bișau manatualis, ca ucme basitos. Giga benie guerteba detalii, giga mogisalme, bigismit. Mogisalme, bibeca, mim din areț lidan, specificuri samușau adgile bis chamonatuali, șemcirda, magalitat, mșene, blobaze, sastom roepseta, restornepsi, samușau dro, urmuț, dar vis nasla, urmuți saati gahta. Dar gebis chamonatuali, șemcirebaki, automaturat nișneau simastrom, am speroepsi, da sakme bulada mieneps, urmuț saadze meti drois, mușau bisem tuași, dam sakme blebma, zegana kvaturi unde gada uhadon. Si isulebas, kerzo sectorii snațili, aretan hbeba, businessis aromat genel ta ganz hadebit, nushak, erzo sector tan șeta. Ახმების გარეშე მიიღეს. Კერძო სექტორსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის რამდენიმე შეხვედრაც გაიმართა, თუმცა მხარეებმა კონსენსუს ვერ მიაღწიეს. Ამასობაში შეიძლება ითქვას, რომ დამსაქმებელთა ასოციაციაში პოზიცია ოდნავ შეიცვალეს, თან ხვდებიან სამინისტროს მიერ შემუშავებულ სიას, თუმცა სამომავლოდ ასოციაცია სხვადასხვა კვლევას გეგმავს, რათა დაამტკიცოს, რომ კანონმდებლობა კომპანიებზე ნეგატიურად აისახება. Ჩვენ ქონდა ძალიან დიდი ხნის დიალოგი სამივე მხარეს, ეს არის დამსაქმებლებს პროფესიული კავშირების გაერთიანებას და მთავრობას, სწორედ აი ამ დანართან, ამ სიასთან დაკავშირებით, ვერ შედგა სამწუხაროდ კონსენსუსი, იმიტომ რომ მართლაც ეს ძალიან რთული საკითხია მისაღწევად, აი კონსენსუსის მისაღწევა ძალიან რთულია. დასაკვირველია, დავაკვირდებით აი ამ დადგენილების, აი ამ მოთხოვნების ასრულების პროცესს, ჩვენ გვექნება ძალიან ესეთი სერიოზული განხილვები, კვლევები ამასთან დაკავშირებით და შესაბამისად პერიოდულად მიბაწოდებთ ჩვენ სოციალურ პარტნიორებს. Შრომის ინსპექციაში აცხადებენ, რომ სია არ გადაიხედება. უწყება ბიზნეს მიმართავს პრობლემების შემთხვევაში მიმართოს კომისიას, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ქვეშაა შექმნილი. ბეკა ფერაძე აღნიშნავს, რომ ცვლილებები ევროდირექტივებითაა გათვალისწინებული და დამსაქმებლები უნდა შეეგუონ, რომ თანამშრომლებს კვირაში 40 საათი ამუშაონ. Შრომის ინსპექციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, კერძო სექტორს, პროფკავშირებსა და სამინისტროს შორის მიმდინარე კვირას შეხვედრა გაიმართება. Ჩემი დამოკიდებულება არის სპეციფიური სამონათვალი უნდა გაუქმდეს. საერთოდ ეს არის ქართული ნორმა. Ეს სხვა ქვეყნებში ესეთი ჩამონათვალი არ არსებობს. Ეს თავის დროზე 2013-14 წელს შეიქმნა მაშინაც ბიზნესთან კომუნიკაციების კონსულტაციების შედეგად. Რეალურად თუ რომელიმე საწარმოს, რომელიმე სფეროს დასაქმ სამუშაოს თავის განსხვავებულ რეჟიმს, ეს განსხვავებულად შეიძლება დარეგულირდეს, მაგრამ არა ის, რომ მათთვის იყოს განსხვავებული ნორმა. Როგორ უნდა დარეგულირდეს, მაგრამ ზოგიერთ ქვეყანაში მაგალითად ცალკე რეგულაცია არსებობს, მაგალითად ტრანსპორტის მუშაკებიც, რომელსაც შეიძლება უწყვეტი 12 საათიანი ბრენა კონდეს და ამ შემთხვევაში, ხო, ან სხვა ტიპის სამუშაოებს, მაგრამ ყველგან სადაც არის გამონაკლის საჭიროება, შეიძლება დამატებითი ცალკე რეგულაცია იყოს. Ეს არის ასოციების ხელშეკრულებით ნაკისი და ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, რომელი ქვეყანაც ჩვენ არ ვნახოთ, სტანდარტული ნორმირებული სამუშაო კვირა არის 40 საათი. Გამონაკლისი ვერ იქნება ვერც საქართველო, ამიტომ ნორმირებულად ჩვენ დავაწესეთ 40 საათიანი სამუშაო კვირა დასაქმებულისთვის, ხოლო იმ შემთხვევაში თუ უწევს ზეგანაკვეთური შრომა ამათოიმ დასაქმებულს, ეს უნდა იყოს ანაზღაურებული ზეგანაკვეთური ტარიფით, ანუ არავინ არ უგრძალავს არც დასაქმებულს, არც დამსაქმებელს, რომ ზეგანაკვეთურად იმუშაოს, უბრალოდ უნდა მოხდეს ზეგანაკვეთური ტარიფით ამის ანაზღაურება. ამიტომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ ევროკავშირზე, ევროპულ მისწრაფებებზე, ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ ევროპული სტანდარტი გულისხმობს ადამიანის უფლებების დაცვას და შრომის ინსპექცია და ზოგადად შრომის სამინისტრო ორიენტირებული არის ადამიანის უფლებების დაცვას. ბეკა ფერაძე ამტკიცებს, რომ სია არ შეიცვლება, თუმცა BMG-ს ინფორმაციით შესაძლოა გარკვეული დარგები კვლავ შეიტანონ სპეციფიკური სამუშაო ადგილების სიაში. აღსანიშნავია, რომ დღევანდელი განცხადებები შრომის ინსპექციისა და UNDP-ს ერთობლივ ღონისძიებაზე გაკეთდა. შრომის ინსპექციამ საკონსულტაციო ცენტრის პრეზენტაცია გამართა, სადაც დასაქმებულებსა და დამსაქმებლებს შრომით კანონებზე ინფორმაციის მიღება სატელეფონო ზარით შეუძლიათ. Mătlăba, ești Giga Benia Iqo, galvenul gătul sakmis kurs 3 sfat emberbit. Mim din are cels globalul ekonomic uri zrda, orim tăl 9% am de șem cirdeva, mă mol cels ki zrda sa im tăl 1% am de dačkar de basetie, sa ertășor iso sa volto fondi sa ahali prognoze bi, rogor čans,
globalul economic este în dacă și revița a avut o fondis melodie, vom ține de gaunul jobe starat, gândați octombrie și gachete vul prognostan ședa revit, zrdisa halimaciun ben, nu nimeni orimie tedi procentul italic gazdili. Cansul a bunit gomare oba ganui tare bucle în epsi sa dați economicul zrdism cu etrișene le bam, o să o dnele tu orietes 800 cel zrdismaciun ben, dorim tele și dimie tedi procentul iho, orietes 800 sam cel si se iertunte lormie tedi procentul am de daie cema. Sa iertu geam și economicul zrdișene le bam, ganui tare bucle în epsi. Otkmutstat procent ciaris măsalodneli, sa pirzone dami sa sa arta șorisa sa voltopondi, da debit zrda schedaus, canuitare bat cuernepși. Sa cum scursi amidea strulebulia, ma dubocola trebuie știți de-a fost.